მოსახლეობასთან შეხვედრა ჰქონდა ქართული ოცნების ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატსაც თემურ მაისურაძე სოფელ რუსთავის მოსახლეობას ესაუბრა. მაისურაძე მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და პარტიის საარჩევნო პროგრამა წარადგინა. ადგილობრივების განმარტებით თემურ მაისურაძესთან შესახვედრად მოსახლეობის ნაწილი შიშის გამო ვერ მივიდა. როგორ მიჩნდა ადამიან გამოკითხეთ რა პრობლემებია ამ რაიონში მეცვლად ეს როგორც ყველგან მომშევრობა წყალის უქონლობა პროდუქციის გასაღების პრობლემები და ასე შემდეგ შეიძლება თუ მათ გამოხსნა როგორია ქართული ოცნების პროგრამები აი კონკრეტულ ლოკალურ კუთხით ანუ როგორ შეიძლება ეს პროგრამა თქვენ წარმოვიდგინოთ რეალიზებული ამ სექტორში ამ პრობლემებთან მიმართებაში დღეს მოვიდა დეპუტატი წარმომადგენელი ასპინძის რაიონისა მან შემოგთავაზა ჯანდაცვა, შემოგთავაზა სოფლის მეურნეობას და შემოგთავაზა ძალიან ბევრი სასიკეთო რამე მომავლისთვის. ეს ამ შეხვედრაზე ძალიან ბევრს უნდა თქვა, მაგრამ შიშით ვერ გამოდიან.